როგორი ცხოვრება ურთულეს გეოგრაფიულ გარემოში და მაშინ როცა საცხოვრებელი პირობები ხელოვნურად კიდევ უფრო დამძიმებულია. Ეს განსაკუთრებით კარგად იციან აჭარის მაღალ სოფლებში. Ჩვენი გადამღები ჯგუფი ხულოში სოფელ წაბლანასა და წაბლიანში იმყოფებოდა. Ეს ის სოფლებია, სადაც ადგილობრივებისთვის ყველაზე დიდი საფრთხე მეწყრული პროცესებია. Ამას ემატება ინფრასტრუქტურული და სოციალური გამოწვევები, რის გამოც ბოლო წლებია ხელისუფლებისგან ყურადღების მოლოდინით დაღლილ მოსახლეობაში მიგრაცია შეუქცევად სახეს იღებს. Თამარ კიკნაძის და Gera Kiladzis specialuri reportaje Maghaltiani Aqaridan. Წაბლანა მაღალმთიანი აჭარის ის სოფელია, რომელსაც ბევრი თქვენგანი 1999 წლის 19 აპრილის ტრაგედიის შემდეგ იცნობთ. ეს თოვლით დაფარული ტიალი სწორედ ის ადგილია, სადაც ოჯახები ცხოვრობდნენ და მეწყრის შედეგად სრულად განადგურდნენ. Წაბლანა დღემდე მეწყრულად აქტიური სოფელია. Ბოლოს მასშტაბური მეწყრული პროცესი 2021 წელს განვითარდა. Რისკის ზონაში მყოფი ოჯახები დახმარებას დღემდე ელოდებიან, თუმცა მას ვერა და ვერ იღებენ. Sami წლის წინ განვითარებული მეწყრული პროცესის შემდეგ წაბლანა სკოლამ ფუნქციონირება შეწყვიტა. Შენობა სწორედ დამეწყრილი ზონის მომიჯნავედ დგას. Სოფელი უსაფრთხო ადგილზე ახალმშენებლობას სწორედ მას შემდეგ ელოდება. Ხელისუფლებამ სხვა გამოსავალი ნახა. Მოსწავლეები და პედკოლექტივი მომიჯნავე სოფელში, წაბლიანის სკოლაში გადაიყვანა, რომელთა შორის მანძილი 3 კილომეტრია. Დღის პირველ ნახევრამდე საგანმანათლებლო დაწესებულებაში ადგილობრივი მოსწავლეები სწავლობენ. 2 საათიდან კი საგაკვეთილო პროცესი წაბლანას მოსწავლეებისთვის იწყება. Tumca, ყველაფერი ასე მარტივადაც არ არის. Გზა ავარიულია და გაუწმენდავი. Ერთი სოფლიდან მეორე სოფელში დითოულობა ფეხით გვიწევს სიარული კილომეტრობით ქვემოთ. Აი დღეს როგორ ვიწვალეთ, ღმერთმა დაგვიფარა და გადავჭით, ცურავს, ვერ ამოვდივართ. Ბავშვები შიმშილით ყდება ზოგჯერ, 4 გაკვეთილის მერე თავისუფალია პირველი კლასი, მეორე დაწყებითი და 7 გაკვეთილამდე რომ უცდიან ბავშვები გასვლას. Ყველაფერი რთული, ძალიან რთული და არ იქნა არ დაადგასაშველი ჩვენ სკოლის მშენებლობას. Ეს არის 220 კომლიანი სოფელი, ბაღი საერთოდ არ არის, სახელახელო სახლში მოწყობილი ბაღია, იქ დადიან ბავშვები. Სკოლა იქ გაუქმებულია, იქ დიდ სოფელში, ჩვენთან დადიან, ორ სმენაში გვიწევს სწავლება და შემოკლებული დროთი აი ამ რთულ გზებზე უხდებათ გადაადგილება ბავშვებსაც, მასწავლებლებსაც და ესე ის რასაც ვახერხეთ ისეთ ვასწავლებთ. თვითონ პედაგოგი ვარ და ძალიან რთულ პირობებში გვიწევს ბავშვების სწავლება. Ფაქტიურად შემოგვეცალა ბავშვები და დახურვის პირასაა ჩვენი სკოლები. Თუ ასე გაგრძელდა, მალე აი ამ ორ სოფელში ალბათ 1-2 წელს სკოლები იქნება დახურული. Აჭარის განათლების სამინისტროს მოსწავლეების ტრანსპორტირებისთვის სოფლებში სამოძრაოდ მიკროავტობუსი ჰყავს დახირავებული და მაინც გადაადგილება უგზოობის გამო რთული, ხშირად კი შეუძლებელია. Განსაკუთრებით ახლა, როცა ძლიერი ყინვებია და მონაკვეთები გაუწმენდავი. Ხშირად მოსწავლეები და მასწავლებლები სკოლაში მისვლას ვერ ახერხებენ. Არის კიდევ ერთი პრობლემა. ის, ვინც მოშორებით ცხოვრობს, ბოლო გაკვეთილს იძულებით აცდენს, რადგან სახლში დაბრუნება გვიან სიბნელეში, ტყით გარშემორტყმულ გზაზე აშინებთ. Მათი ნაწილი ტრანსპორტისთვის მიუვალ ადგილებზე ცხოვრობს. Რთულია ჩვენთან გზების მაგის პრობლემა გვაქვს, უგზობა არ ეწმინდება გზები, თავის ყინვებია და ძალიან გვიჭირს გადაადგილება ჩვენაც. ყველანაირი პასუხისმგებლობა ჩვენ გვაქისია, რომ ბავშვებთან გვაქვს საქმე. Რო არ წამოვიდეთ, ბავშვები ფეხით ვერ დადიან. Არა და ასე გვიწევს მოძრაობა, გაყინული გზები, გასაწმენდი, რა ვიცი და არის შემთხვევები, რომ საერთოდ აცდენენ სკოლას, იმიტომ რომ შეუძლებელია მანქანით გავლა. ხანდახან ყოფილა მაგფერი შემთხვევაც, რომ თოვლი როცა მოდის, მეორე დღე შეუძლებელია წამოსვლა და როცა გაიწმინდება წამოვდივართ. ტექნიკა ძალიან ძველია ჩვენ სოფელში, ტრაქტორი არის, მაგრამ ძალიან ძველი, მოძველებულია, ვერ გეიარს, გამეარს, მაინც უჭდება ფერი მაშინ ვარ. Სწორედ იმის გამო, რომ განათლების მიღების საშუალებასაც მოკლებულნი არიან, სოფელი ნელ-ნელა იცლება. მიგრაცია წლებია შეუქცევადია. Ვინც მიდის, უკან არ ბრუნდება. Წელი არ გავიდოდა, რომ ერთი 10 ან 8 ან 9 ან 11 უმაღლესში არ მოხვედრილიყო. ჩემს შვილმა ჩააბარა უმაღლესში ფილოსოფიაზეა. Რა დაბრუნდება? აქ დაბრუნდება. Სამუშაოთა შეიძლება არ დაბრუნდეს აქ რამე რომ გეკეთა.
პირობები არა არა ბაღია საცხოვრო და იმუშაო ბაღი სკოლა რაღაცა ხომ და იცლება ჩვენ ახლა იმიტომ იცლება რომ სკოლა ასე მოშორებული გვაქვს დაუდივართ მეორე სოფელში ბაღი ჩვენთან არ არის ჩასმულია რა ვიცი აგვიშენონ უნდა სკოლას ბაღიც და თუ აშენდება მე მგონი მიგრაცია შეჩერდება და თუ არა და მართლა იცლება სოფლები იდის ხალხი სკოლაზე იძულებული ხდება შობელი ის არ უნდა დაიყვანოს ბავშვი დამეწყურეს შიში სოფელ წაბლიანშიც აქვთ ვისაც ალტერნატივა აქვს ყველა წასულია მეზობლები ერთმანეთის მიტოვებულ სახლებში ცხოვრობენ იქ სადაც მეტად უსაფრთხოდ მიაჩნიათ ღამისთევა ან მარტივად გაქცევა სახლიდან ვინაიდან მზარები შემოგარენ ტერიტორიებსაც აქვს სურათ თოვლის საფარი ფარავს რამდენიმე უთხარი მას გამგებობაში გამგებელს მოპირებები არის დაგეხმარებითო მძიმე ტექნიკითო ორი წელი გავიდა თითქმის ორი წელი მიდის ახლა ისეა რომ ვიცი ამას რა გამაგერ და დააკავებს მითხრეს რეალი გადადიო მაგერ ჩვენ თუ სახლია იქ ამეს იქ ვაკეთებ ეს ვისი სახლია ეს მეზობლის სახლია ადრე ცხოვრობდნენ გადავიდნენ ფართიო საცხოვრებელი ფართი იფიქსირდება ქალაქშიო თქვენ უნდა ამიტომ და სამბლაში ეს ის ფართია, რაც ჰესების საკომპენსაციოდ მიიღეს, ხო? პრობლემები მწვავე და კომპლექსურია. არც წაბლანაში და არც წაბლიანში საბავშვო ბაღები არ არის. სოფლის კლუბი სკოლის მძღოლების თავშესაფარია. ამბულატორია ნახევრად დაკეტილი. ამ ყველაფერს მძიმე სოციალური ფონიც ემატება. მაყვალა მგელაძის ოჯახი ერთ-ერთია, რომელსაც სოციალური დახმარება წლების წინ შეუჩერეს. გზერომ იყოს ჩეულებრივი კაი. Ძალიან კაი, მაგრამ მოხედვა ხახის ხახთან არ არის, რომ მოხედოს ხახთან. ამ წუთში ორი ბაღანა მყავს და იმის საჭმელი არ მაქვს, ადამიან ხახი მეხმარებიან და ისე გამყავს ამთარში. სოციალურის გამო მოსაწყობი მაქვს ახლა და რაღაც რაღაცეები მინდა და ვერ მიყიდია 200 ლარის გამო. 200 ლარი მე ბაღანას თუ სინათლეს თუ რას და ეს მოგიხსნეს ეს 200 ლარიანი დახმარება. 5 წელი არ მაქვს მე. რატომ? შრომისუნარიანი ხარ თუ რა ვიცი და ხულოს მუნიციპალიტეტის ამ მხარეში თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ მერი ფაქტობრივად არ უნახავთ. სათქმელი ადგილობრივებს ბევრი აქვთ, თუმცა საუბარი ბევრს კადრს მიღმა ურჩევნია. ყველას აქვს მიზეზი და რაღაც დასაკარგი, რის გამოც ფიქრობენ, რომ ჩუმატყოფნა უკეთესია. კამერას ბევრი გაექცა, მათ შორის წაბლანის სკოლის დირექტორი, რომელიც პარალელურად ამ სოფლის მაჟორიტარი დეპუტატია ხულოს საკრებულოში. ინტერვიუს ჩაწერას ბევრს ვეცადეთ, თუმცა ავთანდილ მახარაძემ მაინც გაქცევა არჩია. და რატომ არ იძლევით ინტერვიუს? თქვენ თუ არ უპასუხებთ, აბა, ვინ უნდა უპასუხოს? რატომ? არ გაქვს კითხვებზე პასუხები. კითხვები ხულოს მერთანაც მრავლად გვაქვს, თუმცა ვახტანგ ბერიძე არც მერიის ადმინისტრაციულ შენობაში დაგხვდა და არც ჩვენს სატელეფონო ზარებს უპასუხა.